მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და შერა მოსავ ვითამაშებ Titan 6. იმედია მოგეწონებათ, არ დაგაუვიწეთ დალაიქება და არ გამოწერას არა შერა მოს. სტარუა. აი, არჩე მე. აი, არ შეგწუდეს. არჩე ხა მე ვიმალები. კარჩი, დავაი მე. 40-იან, ხო? ო, დავაი მე მზადვარ. გამოდი 55-ზე დავაი წავ. 54-55-ზე მორჩები უკვე, ანუ წააგებ. გელიოდები. ой убедуреба нета садахар асеве састав айтем шопში გამოიყენეთ ჩემი კოდი ქვევით ხედავთ hp-ს ქვევით it-fola და ყველამ გამოიყენეთ მადლობა ვიქნები თქვენ არაფერს არ გაგოპირებთ ადამიანის ხარ ძალიან კარგია ა რა შევიე აფშე რა გიშენ ფანა მე თავი ძაცა მაშინ დავნებ დავგე ა არ გამიკურდებოდა ეხა შენგანი დანები მიქონია ზე ხავაი ბულმე ой айტე დარა ერთიც თავი ძაცით ის ხა დავამალე ხუტაშო ეგა, ერთი წუთი გავიდა და დარჩენილია კიდევ ერთი წუთი. ნო! არა! ფეხი მიჩანდა, ბრო. აბატო, მე რა ვიცოდი, რა ფეხი მიჩანდა ზუტრაკი. დარჩე. სამამდე ვთამაშობთ, 1-0-ია შენ რაოსა იგებს ეს ნუბი ბოსი. 1-2-3 დავიმალე. დავაი, დაიმალა ჩვენი ნუბი ბიჭი. ეხა უცბად ვიპოვით, ძალიან იზია ჩემი აზრით. შერავასას პოვნა. არა უცბად რა. რომელზე გამოვედი? აუ, არ ვიცი. მანა ეხა დავიწყოთ, დაიკიდე. იცოდე რომ ედიტები და ეგეთი უზრდელობები არ შეიძლება. კამჟავა შეიძლება. ეს რა გონჩია დაედიტებული ჩემი კაი. ეგა მაგ მეგონე რა წეღან. აღარ დააედი. მანდ გავსულა. ოკეი. კაი, მეჩი მიხდი ხა რა იქნება თან. კუთხეში იქნება უეჭველი რა. მოდი მე შენებას ძაძე კუთხეში არ ვარ. რაიან ძიე მინიშნება იყო მომეწონა. მაპის გაეთხوار ხარ გასული ბიჭო, ეს შემოსაზღვრის გარეთ. ჩვენ ბილი ხوار ვარ პოლადა. არა არა. მაინც რა იცი. ვაიმე. გადა, ო, რა შეგატავებ. ხეში ხوار ხარ. ე, ვერ ხედავ და შენო ბობავშო. ბარო ვასკო. ეგა, 1-1. ეხა მაგარი მოიფიქრე. მოგძანით. დავიმალე, დავაი წამო. ჰა, რა შე ბიჭო? გეჯეთ. 56-ზე უკვე წაგებული გექნება, როგორც იცი, მიხვდები. მაგდეს იმედია მიხვდები. ჰა, რა შე ვერ წააგე? ვითარ გავიდა ორი წუთი. დავიღალე, ვითარ გავიდა ეს ორი წუთი ჩემ. ასთავ ასევე კომენტარებში დამიწერეთ, რა გადავიღოთ, თორე ეს და იგივის გადაღება მაგარი არასორებს. კაუნტერში გვა კიდე, მაგრამ აი Fortnite-ში არ ვიცი რა გადავიღოთ და დაგვიწერეთ კომენტარებში, შეგიძლიათ. ბიჭო, ამას იმასე რა ჩვენ რა ვიცით. მამის ვინაი, GeForce-ზე იგიცხე. არა, არ მინდა, მე არ მაინტერესებს, ჩვენ გამოწერეთ, რატო უნდა ვაყურებინო, ბიჭო, გეჯია ეს. ოკეი. აი, ჩო, აღარ იქით ეგეთი უზრდელობა. სათხარ, რა? მე შეკითხა მაქ. 1 წუთია დარჩენილი, ზუსტად ეხა გახდა. დავაი, ძმაო, ჩემო, წინ გაგვთელი მომავალი. 1-1-ია შეგახსენეთ ანგარის. ეხა თუ მიპოვა გახდება 2-1. სახლებში შედიხარ ვაფშე? ჰა? კი. ყველაში იყავი ხო ვაფშე ყველაში? კი. კი, უეჭველი კი. წეღან მესმოდა ხმა. მინიშნება რა? მინიშნებას იმას გეტყვი რომ სახში გვარ.
16, 14 წამი დარჩა 13. ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი. ასევე მინდა გითხრა ჩემთან რა ახლოს ჩესტი. გავიდა დრო. სადიყავი ხის უკან? ჰა? აათ! დაიმალა ეს ნუბი ბავშვი, ახლა ვეძებთ. ნუ უკვე ვიცი სადაც არ რომ მითხრა სანამ დავიწყებ ძებნას. ესე მითხრა რომ იქ ვიმალე მიოდა, რა ვიცი, ნახოთ აბა ეხლა. მართლა თუ მან დაიმალა ყოჩა მაგას. აი მგონია რომ სად მსახურავს ეხლა რა. ჰა. კაი. Let's go. ასაკეთი ბრალდო დაფრინა. სად დაფრინა ბიჭო, რეფში ძახი. კაი. ასაკეთი ბრალდო დაფრინაო, ჰა, შე მაიმუნო სად ახარ. ეგრევე მიგიხვდი რომ რაღაცას მაიმუნოდი. ე. აკვირა ვარ, კაი. ჯარ დავიცი სადაც ახარ. წერან ჩემი კაი სახში ვიყავე მე. ნამუსო ბიჭი ვიყავ სახში ვიყავ. შენუბო ბავშო. შენუბო შენა. შენუბო 2-1. ბიჭო შენი ხმა მეცმის, მაგრამ რო უკეცავ მე ვერ ვლაპარაკო. აუ არაუშო, ჩაკეცე რომ ვერ გაიგო სად მივდივარ და მე ამაკეცე. კარჩე ხა მაგარი ადგილი მოიფიქრე იმენა, აი გენია უნდა იყო. კარჩე 1 2 3 10 10-ზე 10 წამზე გამოდი, დავაი, წამ. წამო. დაჟე. ვიცი სადაც დაიმალებოდი, აქ ხარ უეჭველი ვიცი შელო. ფაცე ჩავიდა. ახლოს დაიმალებოდი, იმიტომ ჩამაკეცინე დებილი ხوارო. დამკიცე ბრა და დაგიჭე. იქ თუ ნავი, ჯერა იქ თუ ნავი. მეორე ჩემი უხტი. დავაი, დავაი, წადი. Coming. უი, შენ თქვი თავაშენ ბოდიში. არა ვარ მაკივით, რა ხან მე ავაშენე, რატო უნდა ავიდე მე ხა ეგეთი ბიჭი არა ვარ. ბიჭი ხეფი. აი მე წეღა მიდოდა ხეზე, მაგრამ აზრო, მაგრამ არავედი რა. ხოდა. აბა შეიძლება. არა ხეზე როგორ ახვალ მატები? მატები გააქვს? ბიჭო, კი მაქვს, მაგრამ არ ვიყენებ. კაია, ძმო, თავარი არ გამოიყენა თორე დანარჩენი კაია. მომეჩმინე ერთა. ხო. სადაც არ მინდა უფრო სწორად დაიგიდე არაფერი. ანუ ზონაში ვარ დასეთო. თავარია ზონაში, ზონაში ხარ. კაი, იდეა მაქვს. კაი, სახში ხარ, მინიშნება, ჰა, სახში ხარ. ხესა ვარ ახლოს. ხე. აქ არის 1 2 3 ხეა. იქ ხესთან ბუჩში აქედან არ ჩანს. ჩანს ეს ხმა მესმის. სადა დრო დაჩამ მგონ ძოთა ხევარ. კაი. 58 და 80-ზე. აჰა. რამდენი ხანი მეურებოდა. დროს რომ მიწვიდა რაც მარიჩე. არა. მოკლედ მეგობრებო, მოვიგე მე 3-2. ვისაც მოგეწონათ ვიდეო, არ დაგაუკეთეთ დალაიქებათ არხის გამოწერა. ასევე დამიწერეთ იდეა, რომელზეც ლაპარაკობდი, თუ რა გადავიღოთ რა ჩელენჯი. ნახვამდის მოკლედ. დროებით.